Демократული ჩართულობის ცენტრში დღეს გერმანული არასამთავრობო ორგანიზაციის Arbeiter Samari Darbundis ორგანიზებით გამართა პროექტის კოლექტიური ცენტრების და მეზობელი თემის მაცხოვრებელთათვის კატასტროფების რისკის შემცირების ტრენინგები ინკლუზიური მიდგომით. Შემოჯამებულ სამუშაო შეხვედრაში მონაწილეობდნენ პროექტში ჩართული პირები და ბენეფიციარები. Ასევე შეხვედრას ეწრებოდნენ წარმომადგენლები პროექტის პარტნიორი ორგანიზაციებიდან და ადგილობრივი სამთავრობო სტრუქტურებიდან. Проектის მიზანი გახლდათ კოლექტიური ცენტრების მაცხოვრებლების და ასევე მეზობელი თემის მაცხოვრებლების დატრენინგება, როგორც ექიმამდელი დახმარების, ასევე ბუნებრივი კატასტროფების რისკის შემცირების ტრენინგების მიმართულებით. მთავარი ამოცანა გახლდათ არამხოლოდ ცოდნის გადაცემა, არამედ კონკრეტული უნარჩვევების გამომუშავება ამ ადამიანებისთვის. შემოჯამებულ შეხვედრაზე განხილული იქნა პროექტის ფარგლებში მიღწეული შედეგები, სირთულეები და მათი მოგვარების გზები. ასევე მოხდა იძულებით გადაადგილებულ პირთა კოლექტიური ცენტრებისა და კომპაქტურად დასახლებული მოსახლეობის ჯგუფებისთვის საგანგებო სიტუაციაზე რეაგირების მიზნით საევაკუაციო ღონისძიების განხორციელებისათვის შექმნილი რეკომენდაციების პრეზენტაცია. განსაკუთრებული მნიშვნელობა მიენიჭა იმ სიტუაციებს, თუ რა დაბრკოლებები იყო მუშაობის პროცესში და მივაქციეთ ყურადღება, ან გაუზიარეთ ერთმანეთს დამოკიდებულებები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება აღმოიხვრას ეს დაბრკოლებები. Документები, რომელიც შეხვედრაზე იქნა განხილული, შემუშავდა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის დეპარტამენტთან თანამშრომლობით და შემდგომი რეაგირებისთვის გადაეგზავნა საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლვილთა სამინისტროს.